აიფქებს ვიჯი გიეხა ჩვენ რო დავამატეთ ფეხით სიარული და იგი რა ქვია რო დავიწყეთ. კი ბიჭო, აბა რა ძმაო, ხო რამდენიმე დღეა ხა დიდი ხანი არ არის, მაგრამ სხვანაირად გრძნობ ბიჭო. ჩატე ვარ ბიჭო, ჩატე რა. პიბოგის ბურთი ვითავა. ბუმბული ბიჭო. ხო ბიჭო, ფეხის კუნთები ახლა კაია რო განვითარდება თორე ხელის კუნთები ჩვენ განვითარებული გვქონდა ისედაც შენ გენაცვალე საღამოობით ჩვენ ყანწებს ვცემთ იმ ხელას. რას მეუბნები შენ? აბა რა. აბა რა ძმაო. კაი ორი წრე დავარტყეთ რა ჩვენ ისე ორი წრე ხო? კი, ერთი 4 კილომეტრი გამოგვივიდა უკვე. საკმარისი. და დავიცი რა დავისვამოთ პატარა, მერე თუ გვექნება თავი მე გეგებიან თუ არა და კი ბატონო. სახლშიც რო წევიდე ძმაო დღევანდელი ნორმა მოგდებული გვაქვს მაგის დეცაცვათინე რა. დავჯდეთ აქეთ პატარა დავისვენოთ. უხ, გეიღლები, მაგრამ სასიამოვნოდ ხარ ბიჭო დაღლილი. კი ბიჭო, სუფთა ხაერი. აბა რა. ამას რა ჯობია, ნუ დამოხვიდე ხე და ივარჯიშო ხანდახან. ახლა ჭიჭიკია მითხარი მე შენ ექიმი კაცი ხარ და მაინტერესებს შენი აზრი. რატო გოჭრობს ახლა კაცი? რა ვიცი კაცო ვინ არის ისე გეკითხები. რატო გოჭრობს ახლა მითხარი აბა რისგან არის? შენ გეტყვი ძმაო, აბა არ გეტყვი ძმაო, შეხედე მომისმენ მე ის კი არ მინდა რა ქვია. დაუსვამ ამ ზუჯ დიაგნოზს, მაგის შეხედე მაგის დადის ახლა ხო? მაგისი კოჭლობა გამოწვეული არის მენჯ ბარძაყის სახსროვანი სისტემის გაუმართავლობით რა. იმიტომ რომ ის დამუშავებული აქვს ახლა ის ბურთულა, იმისი და მაგის ბრალია ისე დააბიჯებს მაგი. ბიჭო, რას ჩერჩეტობ? ამხელა ექიმი კაცი ხარ და იმდენი წელია ექიმად მუშაობ. მე მგონი იმის ჰიპოკრატეს კლასელი ხარ და ასეთ ჩერჩეტობა რაფერ უნდა თქვა ბიჭო. მე შეხედე ბიჭო, დააკვირდი იმ კაცს. დააკვირდი ბიჭო, შეხედე იმ კაცს. მაგი არის ხერხემლის პრობლემიდან გამოწვეული ბიჭო. რას ველაპარაკები ბიჭო, ნუ იცი, ეგ გაჩერდი ბიჭო, ელაპარაკი, ნუ იცი, გაჩერდი ბიჭო. რა ფერ დეიარება ხო ხედავ ეგ კაცი ბიჭო, აგერ არის, ეხ არ მინდა მაღლა თქვა. მაგი გეუბნები არის სახსრის ამბავი, სახსრის პრობლემა ან მეორე ვარიანტი, ყველაზე ნაკლები, ძირითადად ეს ვარიანტი გონია. მეორე ვარიანტი არის, რომ რევმატიული იმიდან გამოწვეულია რა ქვია. რევმატიული ბიჭო, მაგი რამ გაფიქრებია ბიჭო. რა რევმატიული ბიჭო? მაგი გეუნები დამიჯერე ხერხემლიდან გამოწვეული პრობლემა ან და მეორე 10%-ს უშვებ ამას, მეც არა. მეც არა. ფოტო სურათი რო არ მჭირდება ისეთი რა. ნახე რა ფერ არის. მაგი არის რაც ხარ ტრავმა ქონდა მაგას ადრე და დოუტოვა ი ტრავმა. გაჯები ბიჭო, მომისმინე ბიჭო. ამხელა ტრავმატოლოგი კაცი ხარ, ექიმი ხარ, პროფესორი ბიჭო, გაბარია კლინიკის მაგ მიმართულება შენ გენაცვალო შენ. მაგერა რა ფერ უნდა თქვა ბიჭო, ამხელა კაცი მაგის და დავაგე. გეუნე ბიჭო, რო შეხედავ, რო დააბიჯებს ბიჭო, კაცი არ ეტყობა ახლა იმას მომქალი თუ გინდა ძმაო, რომ მაგი მენჯბარძაყის ამბავი არ იყოს რა. ი მართლა 5-2 ცენტი ეს ხო არსია თუ არა ის ბიჭო, რასაც ვამბობ ძმაო. რა ფერ ეკონომისტივით ლაპარაკობ, დააკვირდი. რა შუაში ეკონომისტი? აბა, აბა ექიმი მაგას არ იტყვის. აბა შენ რასაც ამბობ, მაგნაირი მედიცინაში არ ყოფილა. შენ ბიჭო, რაზვალში კი უფრო კარგად მოусვამს დიაგნოზს, ვიდრე შენ უსვამ ძმაო, რას მელაპარაკები შენ ახლა? ეტყობა ძმაო, კაცს ხო, გეუნები ძმაო, რანაირად გითხრა, მეტი რა პერეს დადის. ეტყობა რაც არის ძმაო. მოდი დაგენიზნავებ მაშინ. დამნიზნავდეთ ძმაო. მოდი. დავნიზნავდეთ. რა რაზე იყოს ის? რაზე იყოს და 30 კაციანი სუფრა ძმაო, მთელი ჩვენი განყოფილება იკისრებს მურმანს. კი ბატონო. წამოდი, წამოდი ვკითხო. წამოდი, წამოდი, ძმაო. ისა, გამარჯობა მეგობარო. გამარჯობა. გამარჯობა. ესე იგი, ბოდიშს გიხდით რა, რომ ისა ერთი შეკითხვა გვაქვს აგერ ახლა ჩვენ. აგერ. ჩვენ ვართ ექიმები რა. ხო. ტრავმატოლოგები ვართ. ტრავმატოლოგები ვართ ჩვენ და აგერ ახლა ვკამათობდით თქვენზე, რომ რატო კოჭლობს ხო ვამბობდით რა. და რა ვერსიები ქონდათ რომ მithქვათ? გეტყვით ბატონო ჩემო. მე მქონდა ვერსია, რომ ხერხემლიდან გამოწვეული პრობლემა არის ესა და ამას მქონდა ვერსია მენჯბარძაყის სახსარია მოწვეთილის ამბავი რა. ო, არც ერთი არა ხართ სწორი. ერთი არა ვარ. აბა აბა რა, აბა რა. რა და 10 თითი მაქვს ფეხზე. 10 თითი ყველას გვაქვს ფეხზე, ყველას 10 თითი გვაქვს. მე ეგ ყველას გაქვთ, მაგრამ მე 7 მაქვს ერთზე და 3 მეორეზე და დავდივარ 100, ამიტომ რა ვაკეთებ 100. ანუ. ნორმალია, წამომიძე, ამფიბია, წამოდი, წამოდი, ბიჭო, აი რა წამოდი, აი არ მეგვესმის, ერთიანად ჩემი. ჩემო ქალო და დავჯდები პატარა ხარ, რა იქნება შეიცი ხო, კაი, დაჯექი. რა იყო შეოჯახაშენებულო, რას დამატარებ ქალო ამ სიცხეში და ალბომში ბუღი ადის ყველაფერს რა. ბუღი სანამ მეც არ მიუწვევი დედა შენ ამ სამთყობოში გვერდში არ დამანებებ. მე დედა, კაი ახლა ბიჭო, კაი. არ ჩამოატირა ამ დედაჩემს, რა იყო? რა ჩამოვატირე, ქალო, რა ჩამოვატირე მითხარ? რა ჩამოვატირე მითხარ? ეს დღეში ორჯერ წელო რა უბედურობაა ეს რა შეოჯახაშენებულო გეები ავად რო არის და აქცევენ აქ არა ყურადღებას როგორც საჭიროა აი ისე რა. გნიდი მოდი შუა დღეზე ნახვამდი. ჩავაბადოთ, მაგრამ კიდე მესამე ნახვა ერთ დღის განმავლობაში და სამზე, ექვსზე, ცხრაზე კურიერი დამ. არა, შენ ახლა ბევრს ილაპარაკე. წადი სახლში ბატონო. მე მივხედავ დედაჩემს. წადი. მომიწყანე. ხო. ერთი რა მაინტერესებს? ხო. დიაგნოზი რატო უსვეს მაგას ეს? რადო უსვეს და თირკმელების უკმარისობა აქვს. შარდს ვერ გამოყოფს ბატონო. აა, საგები. მაგ რამდენი წლის არის ესე არის 90-ის ხო? არ არის ჯერ. 88 წლის არის. ფოთო ყოფილა. ხო და მაგას გეუბნები, ეს შარდს ვერ გამოყოფსო და იქნება თირკმელების ბრალი არ არის და მოუთავ და უბრალოდ. შენ გაგითავდა პირში სული. ა? და რო აღარ გაგითავდა და არ მიეწიე ბაბუა ჩემს. შენ როგორ რა გინდა შენ საწყევლად წამომიყვანე საავადმყოფოში, მაგას სახლში ვერ იზამდი სიგრილეში მაინც ვიყავი. საავადმყოფოში აქ მაინც გაჭვდი აქ საავადმყოფოში. გადი არ მინდა ნახე ის დედაჩემი ნახე თუ ნახულობ მანქანა გვარ ჩამოგიყვანე. საკალე რა გინდა? შენ არ წამოხვალ. მე ვერ წამოხვალ. რატო? იმიტომ რომ ჩემ დედას ასეც რო უყურებ, ჩემ დედიკორას გული მიხრება. დედა მკვნესა გიტყდა შენ და შენ. არ მომითხარა მე. ექიმო, ბუდიში რა უკაცრავად. გამარჯობათ, გამარჯობათ. ესე იგი, ჩემი სიდედრის მდგომარეობა მაინტერესებს რა. თქვენი სიდედრის მდგომარეობა, რა ვიცი ახლა რო გითხრათ, როგორიც იყო ისეთი მდგომარეობაა რა. ანუ რთული მდგომარეობაა, ძალიან კრიტიკული. თან ეხლა ასაკიც არ უწყობს ხელს და. ნუ ერთი სიტყვით რო გითხრათ, უარესისთვის უნდა იყოთ მზად. მადლობა ექიმო. დედა რა გაქვთ ახლა რა. რა ხდება ქოლ? დედა. არ არის. ვერ არის დედა ჩემი კარგად. კაი, ახლა მე ნერვიულობ კაც, კარგად იქნება დედაშენ. რა. კარგად იქნება დედაშენ. ხო და შენ რა იცი მაშინ? რას ვქე, რა ვიცი, ექიმი ვნახე აგერ მაგის მკურნალი. მართლა? ხო და მერე ის მითხრა, რა ქვია, უარესისთვის უნდა იყო მზადო, ესე იგი გამოკეთდება და კარგად იქნება. მომითხრა მართალი ვერ მესწრები დედაჩემის სიკვდილს შენ. უი, შენი დედა და მისი მამა და. ბიჭო, ჩამოვჯდები პატარასო, არა დე ვიღალებ ესე მგონი. აუ ბიჭო, ჯიჯიკია. რა გინდა ბიჭო, რა დაიწყო? მე ვიღალე ბიჭო, ახლა არ იჭირება აქანი არაფერი და წევიდეთ ბიჭო. სახლში წევიდეთ და იქანა სახმისპირო მაღაზიაა ჩვენი. იქანა ვიყიდოთ თევზი. ვინ არ დაგვიჯერებს ახლა ჩვენ? ვიყიდოთ თევზი და ვითომ ჩვენ დავიჭირეთ. ნაზიკიას და ლამარიას ქედა ვაჯერებთ. მეტი რა გინდა? წამოდი. გამანებე თავი იმ მაღაზიაში ძმაო, მე ყოველ მეორე დღეს დავდივარ. 800 ლარი მაგნისია იმ თევზის და კიდე რო შევიდი ეხლა და 2 კილო თევზი მემეცი, თქვა უთხრა სტავრიდას მრეკავს ასე თავში გარდი მოიქა. მანებე თავი ეს ძმა. ბიჭო, წევიდეთ რა იქნება, გამაგებიე, წევიდე, არ მინდა აქანა ერთი ცალი თევზი გვყავს იმ ვედროში დაჭერილი ეგეთ. ხო ხედავ, მეტი არა გვყავს. და ითევზი რატო არის მოღონული ის მაინტერესებს. მოსახოვში დავიჯერე ხალბათ, რა ვიცი მე აღუხოვდა და მაშინ მოდვა პირი. რა ვიცი მე ვიცი. ამანივე კაცი ერთ. არა და ბიჭო, რაფერ მინდოდა დღეს ჭიჭიკია რომ თევზი დემეჭირა ბიჭო. გუშინ რატო არ იყავ ეს არა? დღეს რატო არ მინდოდა გეტყვი, არ შალიკია გაშორდა ბიჭო ცოლს, გეიგე? და ცოლი და მოყავს ახლა ცოლი. მე მიფიქრე რომ მეთქი რაც ხარ თევზს დავიჭერ აგერ და რაღაცა ფეშქაშად მიუტან თქვა გეიგე და ჩემი თევზი იქნება და ჩემი ხელთამშვენებული მივალ თქო ვიფიქრე. ისა ცოლი გაშორდა ცოლი და მოყავს ცოლა. ხო, ჭკვიანი კაცი. უცნაური კაცია, ბიჭო, რა არის? ჭკვიანი კაცია, ბიჭო. ცოლი და მოყავს ცოლა და ჭკვიანია. გაჩერდი, ერთი წამი და გეტყვი, ბიჭო. შეურჩეველ ჩემს საჭობია შეჩოვიჭიდი. ახალი სიდეთი კიდე ვინ ეიტანს მაგას? ხო, მაგაშიც არის ლოგიკა. ხო. ბიჭო, შალიკიას ამანებე თავი და იგი რა მართლა შენ რაც ხას მე ხო არა ხარ ებუზები რატო გესწევა რა ტკბილი ვარ ია თაფლი ხო ბიჭო, შენ მომუშვა რა ქნა მართლა. აუ არ გამახსენო მაგით. მაბარება ეს. ჩაიჭრა ბიჭო, ყველაფერი ჩააბარა და მათემატიკაში ჩაიჭრა მან და მაინც. კაი ბიჭო, არ ინერვიულო, მერე ჯერ 18 წლისას არის ხომ არ არის და აი ისე ჩააბარე, მე ემზადება კარგად. ო მაგრამ მაგაზე ახლა ნუ ინერვიულო, რაც მე მათემატიკაში ვარ ძმაო ჩაჭრილი. იმდენი 5 ლარი არის რომ მომცა, კაი 82 ლარი გამომივა. რამდენი? 82. მომისმენე რა უნდა გკითხო, იცი? შენ თევზაობის მერე დრო თუ გაქვს? ავა, რა არის? მე მიყვან იმბობს და ჩააბარებ შენ მათემატიკა მცოდნია, შეგ არე, რა კაი, ეგ იმხნარებ ყველაფერი. ბიჭო, რო იძახი, ეგი ვარ და იგი ვარო და მაგარი რიბაკი ვარო და ეგი ვარ და იგი ვარო. ქალთევზა თუ დაგიჭერია როდის? მითხარი გამის პასუხი. ქალთევზა, ბიჭო, ქალთევზა საქართველოში უცხოეთში დაწერილი ყავს ქალთევზა. და აქანა ხომ მყავს და მყავს. მაგრამ რა არის თუ იცი? ჩვენთან რაც დავიჭერე საქართველოში ყველა გოუშ. რატო გოუშ საქართველოში არ არის? რა და ყველა ითხოვს იმას, რა ქვია, ცოლად მომიყვანე, ჯვარი დავიწერო, სტენკას აქანა დავ რაფერაც ხდება, ხო იცი? რაც მინდა გააგდი აქედან, რო ის კიდე რვა ფეხა მინდა ხა ცოლის ძმად და ის ცხენთევზა მოყვარე. კაი მაღრიონი ხოლე აბა. ბიჭო. იგერი დამადა, ეგერაც. რა ვქნათ ახლა რა გავაკეთოთ ბიჭო? არ იჭირება არაფერი და ღმერთო დიდებულო რა იქნება? ნიშანი მაინც მოგვეცი რომ არაა დღეს ჩვენი დღე და ბიჭო, მე აქედან რო აღავლიდი აქანა რო ცვა და იგი და შეწირა სხვა გაჩერდი ერთი რო დღორინო ბარს თევზი აღარ მოდის ხო ხედავ ნორმალ. ე ბიჭო დაკრა ბიჭო რაღაცა. დაკრა მაცადი მაცადი. მოჭიმე ბიჭო მოუჭიმე. მე ისა მასწავლი ახლა შენ. ამოაგდე ბიჭო მოჭიმე ბიჭო. შეხედე. ეი რა არ აღია ბიჭო? რა რა ბიჭო? არ აღია ძო. არ აღიარი ბიჭო ეგი? ხედავ შენ. რო იძახო ახლა ღმერთო რაც ხარ ნიშანი მეგვეციო. მოგცა ნიშანი ღმერთმა. ცადი და დალიეო. ალავერდს გადმოვიდა სკუმბრია შენ უნიჭო წამოდი რა დავლიოთ. ამ რიბაკობასთან თევზაობის და წამოდი აქედან. მეტი რა განიშნავს? კიდე ვინია ბიჭო, კაცი ამ ხნის კაცი ვარ ძმო. ეგენი რა არის ერთი რა დადგენ აქანა მაინტერესებს ძალიან. ხო გედე რა არის ოჩაფეხ რა სიკვდილად მინდო არ მქონა აქანა მე აი ისე ქვია მესეთკა. კიდე ვინია რა ვქნათ ბიჭო რა ესე იგი ნოდარია წასულია. ბიჭიკია ვერ გამოდის გარეთ, იმნაირი ამბავი იყო, ცოლმა უთხრა გარდგაზე იყო, გუშში წივილ-კივილი იყო, მაი ვერ გამოვა ტკბილი ამბავი. ჩვენ რა ვქნათ ახლა რა გავაკეთოთ ჩვენ? რა ვქნათ და უნდა დავლიოთ, რა უნდა ვქნათ? ბიჭო მომისმინე, ამევიდა კისერში დალევაც ბიჭო ყოველ დღე მაგის და აღარ შემიძლია. რაც ხა შევცვალოთ პატარა ცხოვრების წესი, ცოტა იმათ ვიყოთ, რაც ხა ჯანმრთელი ცხოვრების წესი, რა ვიცი, რაღაცა მე ვიფიქროთ სხვა რამე. კაი, დოუშვათ, წევიდეთ აგერ უბანში კი აგვიშენეს სტადიონი და წევიდეთ ვითამაშოთ ფეხბურთი. სიაჯობია, მერე შევგრიმოთ სასტამი ეგერ და პატარა ფეხბურთი იქნება თანგემერთობით, თანასხეს ჯანმრთელობის ამბავია, ეგია და დამამთავრებია ბოლომდე ახლა. წევედით, კაი, ვითამაშეთ ფეხბურთი. ფეხბურთი რო ვითამაშოთ, ახლა იმას აზრი ხო უნდა მივცეთ, რაც ხარ. აბა, ახლა მაგიდის ქვევით გაძრომაზე ახლა იმას საქმეში არა ვარ ჩვენ მაგაზე რო ვითამაშოთ და უნდა ვითამაშოთ 20-იანზე თავისი დასაყოლებით, აბა, პედალი იქნება, იქანი გოჭი იქნება, იქ შებიძგინებული. ბოლოს მაინც ვიწევს დალევა და ახლა რაღაცა ამევიგდო ელენთა და ვირბინო იქანი გამაგებიო, დავლიოთ პირდაპირ არ შეიძლება? აი, ვერ შეედავები, არის ლოგიკა. ყველანაირად. მე კაი მაშინ. აი, სად დავლიოთ, ე? მაგაზე ვითამაშოთ ნარდი. აუ, აუ, უნდა ვათამაშო სახათმულა. მაინც მე ვიგებ და მერე პირდაპირ გადავწყვიტე. გეთამაშები. ვიზევნები? გამათელოს, ბიჭო, მე ბოჟობაში გამათელოს რომ მისახოდე, რა არის იაგანა გამათელო. ბიჭები, ბიჭო, რა ვახარ? ეს ბიჭო, ბიჭი კი არ არის. შენ ბიჭო, ვერ გამოვალა მაგარეთო იყო გუშინ ერთი ამბავი იყო და ბიჭო, რა მოხდა გეტყვი ეხლა ჯიჯიკი? ტელევიზორს უყურებდი სახლში, ბიჭო, დივანზე ვიყავი წამოწოლი და შემევიდა, ბიჭო, ჩემი ცოლი რაღაცა სექსუალურად ჩაცმული არ შემოსულა ისე რა. ასე მოკლე კაბა, ლიფი შემევიდა და შემეიტანა თოკები და მეუბნება ახლა რომ წამოდიო ახლა იქანეო და საწოლზე მიმაბიო ხელები და ფეხებით მიმაბიო. რას მელაპარაკე მერე? რა მერე, ბიჭო, ავდექი და მივაბი ახლა იმაზე, გეიგე, იმ საწოლზე ხელებით მივაბი, ფეხებით მივაბი და ახლა მეუბნება ახლა რაც გინდა ის გააკეთე. მერე რა გე? რა მერე გამევიქეცი ბიჭო მაგის და წამოდი ახლა დავლიო თორე მაგან გვეშვა წამოდი ბიჭო წამოდი. ე ბიჭო ერთი საბუდილნიკი. წამოდი. შეხედი ახლა განახე მაგანა მე. რაფერ არის და ახლა მაგი. რა გინდა ბიჭო? ოხ, ბიჭო, ჯიჯიკია რა, არ იქნება შენი საშველი რა. რას დამატარებ, ბიჭო, დამატარებ ამხელა იმაზე გზაზე, აქანე მოვდივარ, მაინც ვერაფერს ვერ ვიჭერთ და იქანა რო არის ჩვენთან პატარა ტბა. იქანა ვერ დავიჭეროთ, ვერაფერი არ ჯობია, ბენზინის ფულს მაინც დავჯობთ, მაგარე რომ მატარებ ამხელა გზაზე, კაცო. მაგერე ნაზიკია, მერე ბიჭო მეუბნება რას ყიდულობ ამ თეთრებს ტყუილაო, რას და შენს მეტი არ ევინჭამს არევინო, გეიგე? ბიჭო, მაინც ყიდულობ მაგ თევზს და. ხო და დასაფიცებლად რომ მქონდეს სათევზაოდ ვიყავით ხო ბიჭო. ანუ ეკაიფები შენ ახლა ნაზიკიას? იქ სადა გვეყარე ახლა მთელი ყველას ვეკაიფები და ნაზიკიას მაგას დავამადლი ახლა. შეხედე ბიჭო რა კაცი არის ეს. ბიჭო. ერთხელ ახლა შენ კი არ დეიჯერებ, მაგრამ შენ ხარ დოუჯერებელი კაცი. ერთხელ მე იცი რა ფერი თევზი დევიჭირე? რა ფერი? ოქროს თევზი დევიჭირე ბიჭო. და ადამიანის ხმით მითხრა. გამიშვი და სამსულის შეგისრულებ. ხო, ასე მითხრა. არ დეიჯერებ ახლა, თვალები გაქვს იმდენი, უკვე არ გჯერა. ასე მითხრა დაბალი ასე ბანი, ბარიტონის ხმით. ოქროს თევზებს აქვს ბარიტონი. ძირითადად. და ბელაიაგარი ეჩქერს და შენ მე მგონია ბელაიაგ ყავს და ჯერ. გადი ბიჭი, აქედან რას მეკაიფები ამხელა კაცი ბიჭი? მეკაიფები ხო? გადი ბიჭი აქედან ბიჭი, გადი, შოდი აქედან. გაშალე მაგე. რა აფშალო რა. ბიჭებო, თევზაობთ? ჩვენ რომ თევზაობთ, ისე ითევზავა, შენმა დამაწყევარმა, რას თევზაობ? კაცო, კაცო, არა, ჭერა. რა ის ჭერა არა, ბიჭო, ჭერა კი არა. წვერა დავიჭირეთ. რამდენი იყო წვერა რო ავწონეთ? 23 კილო იყო ძმა. 23. აბა რა, ბიჭო, ამხელა წვერა იყო. წვერები იყო 12 კილო. იგი კარასი რამდენი დავიჭირეთ? კარასი იყო მასე რო არ მოვტყუებდე, 51 კილო იყო კარასი და ერთი გოუშვით მერე რომ ვეღარ დევიტიეთ აგანა. მე გადავებთ რაღაცას თქვენ. რას გეღადაო, უცხო კაცი ხარ, საღადაო, რა შუაშია ხა მაგ ურთიერთობა არ გვაქვს ჩვენ ერთმანეთში, კაც რო გეღადაო და იქ. მაქ არა. ლოქო? რამხელა იყო? ლოქო სასწაული ბიჭო. რამხელა იყო ბიჭო, ლოქო. რო გამოვატე, ვერ გამევიტანეთ რა. ორმა ახლა ჩვენ ჯანი გვაქვს. ვერ ავწიეთ. ვერ ავწიეთ და გადევიღეთ სურათი და გოუშვითი ლოქო. მარტო სურათი გამევიდა 14 კილო. 14 კილო იყო ფოტო. გევიგე, ამდენ რაღაცა ჩამოთვალეთ და ვერაფერს ვერ ვხედავ აქ დაჭერილს მე და სადაა? ბიჭო, აქანი რას დაინახო ბიჭო მაგას? აქანი ავალაგეთ ეგ ყველაფერი და ბაგაჟნიკი სავსე გვაქვს. 100 აქ. ცხვირი წამოწეული, ძველებური კადილაკივით არის მანქანა ბიჭო. რას ლაპარაკობ? მაჩვენებთ ერთ მაინტერესებს რა დაიჯერეთ. დედა ბიჭო, რა დაუჯერებელი ყოფილი, რა ჩვენება უნდა ძმაო, რატო რა ჯერ გეუნები, აგერ ხო არ გატყუებ? მე ვიგე, მაინტერესებს თვალი ხო იცი? ე ბიჭო, წამოდი რა ხარ, აწები, წამოდი, წევიდე, ძმაო, თუ არ გვჯერა. ვანახოთ ძმაო. აღარც გვინდა ჩვენ მეტის დაჭერა, წამოდი ვერ დავატევ. კი არა, იო. ვერ დაატევ იმას და. ფიზიკურად არა, იმას. იყოს მერე ამევიდეთ, ხო? წამოდი ბატონო, წამოდი. წამოდი. დავკეცავ ძალიან კეცა. მოდი ახლა მე გეტყვი შენ კაცურად. ერთი 50 ლარს გაჩუქებთ ახლა აგერ და არ გავხსნათ მაგაჟნიკი. უფრო მორიცხული ვარიანტია ამით, ერთ მაინტერესებს რა ითევზავთ. 100 ლარი და სამარე იყავი. სამარე იყავი, რას ქვია, რას იწყებდები რა ჩუმდი, არ მაინტერესებს. მაინტერესებს შიგნით რა გაქვთ. მოდი ახლა მე გეტყვი ძმა კაცურად ახლა 500 ლარს მოგცემ და შევეშვათ დავშორდეთ ასე ეკლესიურად პატიოსნად რაღაცურად მეგობრულად ერთმანეთს. არ გვინდა ბაგაჟნიკის გაღება ბიჭო რა იქნება. გააღეთ. ე ბიჭო, გავუღე, ჰა. აი იყო ბიჭო რა ხანარიშლი ა ძმა. ნუ არა, ცარიელია ეგი და თქვენ რა შო მეკაიფებით კაცო? ბიჭო, მთელ ქვეყანას ვეკაიფებით და შენ მაგაზე დაგწყვიტ ახლა ბაშკაზრიზია უმენე. 500 ლარი დაკარგე, იცი რა? წამოდი, გამოგზავნე. წამოდი ბიჭო, მივხედოთ საქმე. გამოგზავნე. გამარჯობა ჩემო სიხარულო. გამარჯობა. მოდი ჩემო სიცოცხლე. შენ გენაცვალე, მე შენ გეგონა მივლინებაში რომ ვიყავი დამავიწყდებოდა შენი დაბადების დღე და ვერ მოგილოცავდი, მოდი გაკოცო შენ გენაცვალე. არა, არა. გილოცავ დაბადების დღეს. გაიხარე. 100 წელი მომელოცოს კიდე შენთვის და ჩემი სიკვდილი არ გაგეგონოს რა თქმა უნდა და რიგზე გახარებული ბედნიერი ჯანმრთელი მოვისმინე, მოვისმინე, შეხედე შენ რა გეგონა რომ მე ვერ მოვასწრებდი მაღაზიაში შენ არა არა ჩემი საყვარელი ღვინო წამოგიღე შენ გენაცვალე შენ გენაცვალე მე წამოგიღე შენი საყვარ ეს რა ეს ვიყავი აქ მოსული და არ მახსოვს? აი ახლა მოიყვირებ ჩემო ჭიჭიკუნა. ვიცოდი რომ მოხვიდოდი და მომილოცავდი დაბადების დღეს, მაგრამ ვიფიქრე მეთქი დააგვიანდება მაღაზიაში გამოვლას ვერ მოასწრებს თქო და აგ ერა მე ვიმარაგე. ვინმე ხო იცი რა ფერი მიყვარს. შენთან ერთად ჯოდინში ბურჯღნაობა მე და თან რომ მოწრუპავ ღვინოს ერთად, ე? ცუდი არაფერი მაფიქრებიო თქო, ხო? ეგ რამ გაფიქრებია ჩემო სიყვარულო? შენ გენაცვალე, ჩემო სიხარულო, შენ რა გეგონა მარტო ღვინოს გაგმარებდი მე? კიდე რა მომიტანე? მოვასწარი კიდე გამომიარე იქ ტკბილეულობის მაღაზიაში და შენი საყვარელი ბონბონერიც მოგიტანე ჩემო ტკბილო და მურაბა გოგო. შენ გენაცვალე მე. დაჯექი ჩემო სიცოცხლე. დავჯდები. ეს რა არის, ქალო? ეს რა გაყვირებს ახლა? ეს რა არის? ეს საიდან აღმოჩნდა აქ მეორე კაბნაირი? კაი ახლა ხო გითხარი რომ ვიცოდი რომ მოხვიდოდი და მომილოცავდი დაბადების დღეს, მაგრამ მეგონა რომ მეთქი ვერ მოასწრებს მაღაზიაში გამოვლას თქო და აგ ერა ბონბონერიც მოგიმარაგე. ხო იცი რა ფერ მიყვარს შენთან ერთად ლოგინში ბურჯღნაობა და თან ამას რომ კი გაჭა. შენ ცუდი არაფერი მაფიქრებიო თქო, მე გეუბნები ხო იცი რა გიჟი დაგაბარეული ეჭვიანი. კაი ახლა რატო უნდა იეჭვი, ანუ ახლა მართლა რა. გამარჯობა. ნაზიკია. რაც ხა იმედი სიტუაცია ახლა ქანა. წავალ მე და მერე მოვალ. ხო? კაი. კაი. გადაზარდებოდეთ. მე ღვანდის. ვინ არის ქალო ეს კაცი? კაი ახლა. ვინ არის ქალო ეს კაცი? კაი. ვინ არის ეს კაცი თქვა, ქალო, ვინ? კაი, ახლა რა გაყვირებს და რას ეჭვიანობ? მე მგონა რომ დაგაგვიანდებოდა მოსვლა და აგე რა მე ვიმარაგე. ჯერ ქალო, მე ხო გეუბნები რა გიზი დაგადარეული ეჭვიანი ვარ, ხო იცი ვინ არის ეს კაცი თქვა, რო გეკითხა? კაი, ახლა კაი. რა გაქვს საეჭვიანო და რას ირევი? რამდენი გზააბნეული გეივლის და გამეივლის, ყველაზე ხო არ უნდა იეჭვიანო ჩემო სიყვარული. მე ხო იცი რა ვერ მიყვარს შენთან ერთად ლოგინში ბურჯღნაობა. ადექი და წამოდი ჩემთან ერთად. არა, შენ გიხუტუნე. იცოდე ხო იცი მე რა გიზი და არ გაქვს შენ სანერვიულო და საეჭვიანო. ველური რო ვარ ხო იცი? ვიცი, ვიცი.